Vemhrobi Evrocavshiris gaphartoebas, romelis unda moitsavdes sakartvelosats, am ganzkhadebis avtori Olaf Scholzia. Germanis kancleri ambobs, rom organizatsiam gaphartoebis sakitsze gadatsqvetilebebis miqebis tsesi unda shetsvalos. Olaf Scholzis tkmit piradat is erdgulia Evrocavshiris gaphartoebis mimart Balkanetis kveqnebis, Ukrainis, Moldovis da aseve sakartvelos chatulit. Man ami shesxeb Pragashi Karlis universitetshi sitqvit gamosulis dros ilaparaka. Amave temaze dges komentari Saprangetis prezidentmats Vila parakept ჩვენს ხედვაზე ევროპისთვის გაფართოებაზე და აღიარებაზე უკრაინისა და მოლდოვისთვის კანდიდატის სტატუსის მინიჭების შესახებ, ასევე საფრანგეთის ინიციატივაზე ევროპული პოლიტიკური გაერთიანების შესახებ. Პირველი შეხვედრა გვექნება პრაღაში უახლოეს კვირებში. Გავაგრძელებ ჩემთვის მნიშვნელოვანი პოლიტიკური და გეოპოლიტიკური დაახლოების იდეის დაცვას ევროკავშირის ფარგლებს მიღმა მათთანაც, ვინც აპირებს გახდეს კანდიდატი. Ევროკავშირმა უნდა გახადოს საკუთარი თავის შესაფერისი, რომ მომავალში 27 წევრიდან 30-მდე ან 36-მდე გაფართოვდეს, ხმათა უმრავლესობით უფრო მეტი გადაწყვეტილებების მიღებით, ვიდრე ყველა საკითხზე ერთიანობის მოთხოვნით, რაც წარსულში საშუალებას აძლევდა ინდივიდუალურ წევრებს მთავარი გადაწყვეტილებების მიღებისას ვეტოს უფლებით ესარგებლათ. უნდა გვახსოვდეს, რომ ერთიანობის პრინციპის მიმართ ერთგულება მუშაობს მანამ, სანამ ზეწოლა მოქმედებისთვის დაბალია. Უკრაინის შეჭრა ევროკავშირისთვის არის გამოფხიზლება შეცვალოს გადაწყვეტილების მიღების გზები. Ერთგული ვარ ევროკავშირის გაფართოების მიმართ, დასავლეთ ბალკანეთის ქვეყნების, უკრაინის, მოლდოვის და აგრეთვე საქართველოს ჩათვლით.